ინფრასტრუქტურული პროექტები დედოფლის წყაროში. სამთაწყარო ერთ-ერთი სოფელია მუნიციპალიტეტში, სადაც შიდა საუბნო გზა კეთილმოეწყო. პროექტის ფარგლებში რამდენიმე ასეულ მეტრზე დაიგო ასფალტ-ბეტონის საფარი. სამუშაოები რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან 1,325,000 ლარით დაფინანსდა. იმედნიერი ვარ სამთაწყაროში დღეს, აი გაკეთდა შიგა გზა. ამაზე დიდი კომფორტი არ ამგონია. თანდათან შენდება სამთაწყარო, კეთდება ბევრი რამ. აი ახლა მარცხნივ თუ გავიხედავ სტადიონი, აქვე კიდევ პარკი გაიხსნება, მემორიალური პარკი გაიხსნება, სკოლა აშენდა, გაზი, წყალი, მე რა ვიცი, მადლობელი ვარ. როგორც ხედავთ, დაიგო შიდა გზები, იგება და მომავალშიც გაგრძელდება ეს. რომ საერთოდ არ ყოფილა სოფელ ზამთაწყაროში შიდა გზები, არასდროს არ ყოფილა და ეხლა დაიგო პირველ.